ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ორშაბათს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში თავის მრჩევლებს შეხვდა და ჰორმუზის სრუტის გახსნასთან დაკავშირებით ირანის წინადადება განიხილა. ამის შესახებ ჟურნალისტებს პრეზიდენტის პრესმდივანმა კეროლაინ ლევიტმა დამატებითი დეტალების გარეშე გამოუცხადა. კითხვას იმ გეგმის შესახებ, რომელიც მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ამერიკის შეერთებული შტატებისა და ირანის მხრიდან ბლოკადების მოხსნას ითვალისწინებს და ირანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებამდე კეროლაინ ლევიტმა უპასუხა, რომ წინადადება განხილვის პროცესშია. მას დეტალებზე არ უსაუბრია, თუმცა დაადასტურა, რომ დონალდ ტრამპის შეხვედრა მის მრჩევლებთან ნამდვილად გაიმართა და თქვა, რომ ამ საკითხზე პრეზიდენტი ძალიან მალე თავადვე ისაუბრებს. მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მედიაში უკვე გავრცელდა, დავადასტურებ, რომ პრეზიდენტი დღეს დილით ეროვნული უსაფრთხოების გუნდს შეხვდა. შეიძლება შეხვედრა ისევ მიმდინარეობს, შეიძლება არა. დარწმუნებით თქმა არ მინდა, რადგან აქ გამოსვლისთვის ვემზადებოდი, თუმცა წინადადება განხილვის საგანი იყო. არ მინდა პრეზიდენტს ან მის ეროვნული უსაფრთხოების გუნდს წინ გავუსწრო. რასაც გავიმეორებ, ის არის, რომ პრეზიდენტის წითელი ხაზები ირანის მიმართ ძალიან მკაფიოდ იქნა გამოხატული. არა მხოლოდ ამერიკელი საზოგადოებისთვის, არამედ თავად მათთვისაც. ვერ ვიტყვი, რომ ისინი ამას განეხილავენ. მხოლოდ იმას გეტყვით, რომ დღეს დილით იყო საუბარი, რომელსაც არ მინდა წინ გავუსწრო. დარწმუნებული ვარ, ამ საკითხზე თავად პრეზიდენტი ძალიან მალე ისაუბრებს. პარალელურად ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი აბას არაღჩი ამბობს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ირანთან ომში ვერცერთ მიზანს ვერ მიაღწია. ირანის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელმა, რომელიც ორშაბათს სანქტ-პეტერბურგში რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს შეხვდა, ამის შესახებ რუსულ სახელმწიფო მედიას განუცხადა. მას კითხეს ისიც გრძნობს თუ არა თეირანი მოკავშირეების მხარდაჭერას მოსკოვიდან. მათ ვერცერთ მიზანს ვერ მიაღწიეს, სწორედ ამიტომ ვითხოვენ მოლაპარაკებებს. ჩვენ ახლა ამას განვიხილავთ. გრძნობთ რუსეთის მხარდაჭერას? ირანი და რუსეთი სტრატეგიული პარტნიორები არიან. ისინი ყოველთვის გვიჭერდნენ მხარს. ჩვენც ყოველთვის ვუჭერდით მხარს რუსებს და ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. აბას არაღჩი რუსეთში ორშაბათს ჩავიდა. ეს ისლამაბადში ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის ვერ შემდგარი მოლაპარაკებებიდან 2 დღეში მოხდა.